ცეკვა, რომელიც ამერიკაში, უფრო სწორად ამერიკულ ჯარში 1930-იან წლებში დაიბადა. როკენროლისა და ბუგისგან ნასესხება მუსიკამ და მოძრაობებმა სწრაფი და თავისუფალი ჯაივი შექმნა. პირველად ამ ენერგიული ცეკვის სახალხო ჩვენება 1934 წელს შედგა. მოძრაობების სიმარტივისა და თავისუფლების გამო ჯაივმა მაშინდელი ამერიკული საზოგადოების გული მალევე დაიპყრო. თუმცა ლათინური ცეკვების ვარსკვლავები ჯაივს დიდად არწყალობენ. მსგავსი უშნო ცეკვა არასდროს მინახავს. ასე დაახასიათა ჯაივი ცეკვის იმდროინდელმა ოსტატმა ალექს მურმა. ჯაივი არის, ასე ვთქვათ, ჩვენ ცეკვებში საღალავო სასაცილო ცეკვა, რომელშიც ხო ენერგიულია და აქ ძირითადად შეიძლება გამოხატო შენი ანუ მეუბა ვინ ხარ, რანაირი ხარ. აქ შეიძლება გამოიყენო ის ილეთები, რომელიც მოგწონს სწორი სხვა ცეკვები. ნაიშე ჰიპ-ჰოპი მოგწონს, შეიძლება აქ გამოიყენო, ოღონდ ისე უნდა გადაასვანაირო, რომ ჯაივის რიტმში ჩაჟდეს და ასე შემდეგ. ეხლა რას აკეთებ? ეხლა ვაკეთებთ იმას, რომ სწავლობ ჯაივს. ძირითადად არის ძალიან ადვილი ალბათ, იმიტომ რომ ჩაჩას ასე თუ ისე წააგავს. ჩაჩაში თუ ქონდა შასე, ახაც გვაქვს შასე. ჩაჩაში ქონდა წინ უკან, აქ გვაქვს უკან წინ. ვიწყებთ წონასწორობა გვაქვს მარცხენა ფეხზე, ვიწყებთ მარჯვენა ფეხით. მარჯვენა ფეხით უკან, წინ, გვერდზე, მივადგით გვერდზე. გვერდზე, მივადგით გვერდზე. უკან წინ. ჯაივის ძირითადი პრინციპი, როგორც ჩაჩაში ქონდა დაჭიმული მუხლები, აქ არის რა. დააკვირდი, ყოველთვის როცა ვდგავთ ნაბიჯს, მუხლი უნდა ადიოდეს ზევით. ეს ანუ ქმნის ხტუნაობის ეფექტს. ხო, ეფექტს. ჯაივი ცეკვა რაც შეიძლება ანუ პატარა ადგილზე ხვდები, ანუ ჩვენ რო სიტყვაზე გამოვკედონ პატარა ოთახში დაახლოებით ამ ხელას ჩვენ უნდა შევძლო ჯაივის ცეკვა. ეხა გადავიდეთ შედარებით სახალისო ნაწილზე, მაგრამ დამღლელზე. არის კიკები. კიკები რა არის? ნუ ქართულად ჩაკრები. ხო, ჩაკრები. ოღონდ არ უნდა გავაკეთოთ არც ერთ ვარიანტში როგორც ჩაკრები. ამოდის ფეხის ზევით ვაკეთებთ ჩარტყმას თითქოს, აი ცხელი წყალია იქ და ფეხი დაგეწვა ამოვყავით. იგივე აქეთ. 1 2 3 4 5 6 7 8. ცეკვა ხალხისთვის. დღეს კი ასე უწოდებენ ჯაივს. 176 ტაქტი ერთ წუთში. აქ შეზღუდული არავინაა. მთავარია ზუსტად იცოდე ამ ცეკვის რამდენიმე ნაბიჯი. ცოტა რითმის გრძნობა და ბევრი ფანტაზია გქონდეს და შენ უკვე ჯაივს ცეკვა.